მოგესალმებით, მოგესალმებით. Რა გაეწყობა, დავიწყოთ მონოლოგიისევ გუბას სანიკიძის სიტყვებით. Გუბაზმა ოპოზიცია ძალიან დიდ სისულელეებს თუ არ ჩაიდენს და საშუალო დონის სისულელეებს ჩაიდენს, გაუჭირდება ქართულ ოცნებას მოგებავ. Მერე დაამატა, მაგრამ მერისთვის ვარ აქ, თუ დიდი სისულელეები არ ჩავიდინეო. Გარეგეთ ნომერზე, ხუდი. Გუბაზის კითხეს, საერთოდ რომ არ ჩაიდინოთ სისულელეო? Გუბაზი, მასე ოპოზიცია აღარ გამოვდივართო. Მართლა რომ არ ჩაიდინოთ სისულელეები, არ შეიძლებაო გაუმეორეს შეკითხვა გუბას და სანიკიძემ, ახლა ჩემი გაშვება თუ გინდათ ოპოზიციიდან პირდაპირ მითხარიო, ამიგე ჩემი. Ცოტა წაუძაბა ამ ავტორს შეკითხვის. Სხვათაშორის წიგნზე მუშაობს თურმე გუბაზის სახელწოდებით 50 სისულელე, რომელიც უნდა ჩაიდინოს სანამ ოპოზიციაში. Შევცვალოთ თემა და საშუალო დონის სისულელიდან გადავიდეთ დიდი დონის სისულელეზე. ლევან ხაბეიშვილი ამბობს. ისეთი დაკვირვება იქნება არჩევნებზე, როგორიც არასდროს ყოფილაო. ხაბემ მაგრად უნდა დავაკვირდე, რომ ბიძაჩემმა წელსაც ოცნებას არ მისცეს ხმაო. ეს რა არის? შევეშვათ ხაბეს და გუბას, ამიტომ ახალ თემაზე გადავიდეთ. კორპუსში 3-ზე მეტი შინაური ცხოველის მეზობლების ნებართვის გარეშე ყოლისათვის ჯარიმა დაწესდება. დღეიდან 3 ძაღლი ადამიანის მეგობარია, ხოლო 3-ზე მეტი ადმინისტრაციული ჯარიმა. თუ კორპუსში 4 ძაღლის ყოლა გნებავთ, ისეთ ხალხს დაუმეზობლდით, ვისაც სახლში 5 კატა ჰყავს. ესეც მარტივია. ასევე სახლში თუ 4 ძაღლი ყავთ, ერთი ან უნდა გააჩუქოთ, ან პოლიციას უნდა მოატყუოთ, რომ მამიდაშვილია. ოქტები რა. შენ მამიდაშვილი ხარ? მალე შეიძლება ასეთი განცხადებაც წავიკითხოთ. იყიდება ძაღლი მეზობლებთან შეთანხმებით. ჩვენს გადაცემას მუსიკალურად აფორმებს ბენდი კარგი სამეზობლო კაცი გელა გნოლიძის ხელმძღვანელობით. გადაცემის სტუმრები არიან ისეთი კარგი ფეხბურთელები, აი რომ მათზე ამბობენ ნეტა იმ გუნდს, რომელშიც თქვენ შეხვალთო. საქართველოს ქალთა ფეხბურთელთა ნაკრების წევრები ნათია დანელია, თათია გაბუნია და ნინო პასიკაშვილი, აპლოდისმენტები. Მოგესალმებით, გოგონებო. გამარჯობა. ესე იგი, ნაკრები საერთოდ ყავს პირველად. საქართველოს ნაკრები და მით უმეტეს გოგონათა ნაკრები პირველად არის სტუდიაში დღეს და სკეთილი იყოს თქვენი მობრძანება. თქვენი ფეხი კეთილი იყოს. როგორ ახართ? აბა რაშვებით, მომიყევით პირველ რიგში. როგორ მიდის ქალთა ფეხბურთში საქმეები? კარგად, ყველაფერი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი წარმატებები არის ცოტა, მაგრამ იმედია რომ უფრო მეტი იქნება. კი ბატონო, დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება. Მოდი ხპირდაპირ საქმეზე რომ გადავიდეთ, ანუ მე მაინტერესებს აი ქალფეხბურთელებს რა პრობლემები აქვთ ზოგადად? აი მაგალითად როგორ ეგუებით იმ ფაქტს რომ გუნჩი ყოველას ერთნაირი მაისური გაცვიათ რა, აი მაგალითად ეგეთი ამბავი. ძირითადად ნომრებთან დაკავშირებით არის ეგეთი პრობლემები, რომ აი მაისურზე გართულება არ აქვს. გართულება არ აქვს. არა, არა აქვს. მე პრობლემა არ გარგია, გაბუ რომ ესმის, გაბუ. ხო, მე მაინც განსაკუთრებულად ცალკე ვდგავარ ჩემთვის სხვა ფორმაში და 10 გოგო დარბის ერთნაირად. 10 გოგო და შენ განსაკუთრებულად მეკარე ხარ და მაგით. კი, რა თქმა უნდა. ეს გაბუნიები, ესე იგი რაღაცა გამოირჩევიან ბიჭო, რაღაცა ესეთი ისე. ერთი რამ მინდა კითხო თათია. შოუს სამყაროებას ხომ არ აპირებ? არა, მადლობა. არა, მაშინ კეთილი იყოს შენი მომზადება შეგენაცვალე, იმიტომ რომ გაბუნიები, ესე იგი ვიწევთ ხოლმე სამყაროებაზე. რამდენი გულშემატკივარი ყავთ, ხო? რა თქმა უნდა, დადიან ხოლმე თამაშებზე და
Ramdeni kulshematkivari mamakatsi tsughs impaktit rom maisurze pegburtis nomeri gatseria ta ara telefonis nomeri, kho ime. Albat zaan bevri. Zaan bevri tsughs makpaktis gamo, magram ar ezereba maisurze, isa rakve telefonis nomeri. Gvari kho gvatseri. Gvari gatseriat, magram ekha. Midi da ekha kho isa rtulia mere modzebno, anu bevri ikneba ekha shen. Tikmos qolas pegburtis foto gviqenia da mart. A kho, nu printsipshi mart. Ki bada ai gaumartivet ekha kulshematkivrebs sakme. Ise ai kali ფეხბურთელის რომანტიკული საღამო როგორია მე ინტერესებს. Ანუ სანთლის შუქზე ბარსელონა რეალის მატჩის ყურება თუ ჩემთვის Manchester United-ის თამაშის ყურება. Manchester United-ის კომაგი ხარ? აჰა. ახლა სამი კაცი აქაც ყავს Manchester-ის კომაგი და დაუკრეს ტაში. Შენ რომელ გუნდს კომაგობ? ბარსელონას. ბარსელონას გაბუნია? ბარსელონას. ბარსელონას. აი აქ ვეღარ დავემთქვიეთ გაბუნიები ერთმანეთს. მე რეალს კომაგობ. No. Oh, ძალიან დიდი დაპირისპირება. ძალიან დიდი დაპირისპირება და იმედია დღევანდელი სტუმრობა თქვენი მშვიდობიანად ჩაივლის და რამე ამოხდება. აი, ბოლოს თუ გახსოვთ, ეხა მეგობრობთ ხო, რა თქმა უნდა, გუნდის წევრი, ნაკრების წევრები ერთმანეთთან დაკალობთ, ასე ვთქვათ. გუნდელებიც ხართ თამაშობაში? გუნდელებიც ხართ და პარალელურად მეგობრობთ კიდეც. და აი, ბოლოს როდის შეიკრიბეთ და ჯოვანი ტრაპატონის დაცვით ფეხბურთზე როდის იჭორავეთ, მაინ ინტერესებს რა, ისა დაკალო რა. გუშინ საღამოს თამაშის წინა. გუშინ საღამოს თამაშის წინა ჯოვანი ტრაპატონის დაცვით ფეხბურთზე საუბრობდი? Ise rogori a xolme, imartla sa intereso ai rogani khilavt xolme, ragatsa da ufot tkuen tamashs ara, ai sva nakrebebis tamashs an rogor midis xolme ek ragatsa kamati mschjeloba sa intereso a xolme tkuentan, ai raze saubrobt qvelaze khshirat. Qvelaze saqvarloba ari, rotsa vart im situatsiashi sadats aritsian ro fekhburtelebe vart da es bichebi ro gimtkitseben taktikebs da es sasavlebs ro laparakomen da chven amdros ro tkuen es qvelaperi zalya kargat itsit da asrulebs kides kho ki batone ek moment ek tavidanme vitsodi me rom khalta nakrebis tsevrebi iqavit da amito megeti khumroebi ak arabos dazeri individualurat gavisaubrot ekhla davitsqot mekarit tatia gabuniati პირველ რიგში გეტყვი რომ უმრავლოს შენისთანა კარგი გაბუნიები, ესე იგი ჩვენს გვარს ღმერთმა ეს ძალიან კარგი არის და შენისთანა მეკარეები ქართულ ფეხბურთს. მადლობა. თათია, სადაური მეკარე ხარ? სადაური მეკარე ხარ კი არა, სადაური გაბუნია ხარ, გასო უფროსი? გურული. გურული გაბუნია, ხო? და როგორ? სტრაფი იქნება. სტრაფი გაბუნია, კი ბატონო. მეკარე გურული. მოდი და გაუტანე ხარ, როგორია? აი რაც შენ თქვი თათა რა, ძალიან სხარტი ხარ ხო, ალბათ გურულობა გიწყობს მაგაში ხელს? კი, ენაში უფრო. ენაში უფრო ხო. ქორწილში მაგალითად აი თაიგულს რომ ისვრიან ხოლმე. პრიჟოქში. ეგრევე ხო? აი. ანუ მადალი არ გეყოლება მაგ ამბავში ხო? არა, ყველა თაიგულს შენიჭე. სხვათა შორის გურულის დარტმული ბურთის აღება ყველაზე რთულია მე როგორც ვიცი, იმიტომ რომ შეიძლება თვითონაც იყოს დარტმული, გაიგე? და ანუ ეგ ამბავი არის და მე ასე მითხეს გურულებმა, აგე ლევანი გურული ყავს და ამან მითხრა, თორე მე სულ არ ვიცოდი აგერ ჩვენ. ყველაზე უცნაური მომენტი ხომ არ გახსენდება მაგალითად? აი ყველაზე ესეთი გოლი რომელიც აი ბურთი აგიღია ან რომელიც გაგიშვია მაგალითად ყველაზე საინტერესოდ ან უცნაურ იმაში ვითარებაში ყოფილა ეგეთი რამე? აი ერთი მომენტი იყო ძალიან დიდი ხნის წინ, ჩემპიონატი იყო ახალი დაწყებული და ჩააწოდეს, შეტევა მოდიოდა, უბრალოდ ჩააწოდეს და ისეთი ქარი იყო, დიღომში ქონდა თამაში, ისეთი ქარი იყო, ვერც წარმოვიდგენდი, კაშ თუ წამოვიდა და აი ეგ იყო ერთადერთი რაღაცა უცნაური გოლი, კი. მე მეგონა იტყოდი რომ უცებ რაღაცა და მეგობრო მომწერა, პასუხს უგზავნიდი ტელეფონზე და ამ დროს უიდა გოლი გავიდა, რაღაცა ეგეთი ამბავი ან არ ხდება ხოლმე, ხო მსგავს? არ ხდება ხოლმე. ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებ. ძალიან მიხარია. რომ გვარში ყავს სანათესაოში ესეთი წარმატებული მეკარე. ეხა გავცდეთ მეკარეს და ნახევარმცველთან მივა. ნათია. დანელია. დიახ. მოგესალმებ. ოკეი. ესე იგი შაშან დაგასახელეს საუკეთესო ქალ ფეხბურთელად. იყო ეს ამბავი. სხვათა შორის ღამის შოუს, ესე იგი ბიჭებს გვინდა რომ ვეთამაშოთ ოპერატორების გუნდს ფეხბურთზე. თუ დაგვემატები, მოგეხმარები, იმიტომ რომ მაინც გამოცდილი მოთამაშე ხარ და იქიდან ბართაია მაგარი და ჩვენგან დანელია იქნება მაგარი და ეგეთი ამბავია რა. წლის საუკეთესო ქალ ფეხბურთელად დასახელდ. კი. ანუ გამოდის რომ ესე იგი ქალების ხუჭა ყვარაცხელია ხარ ხო? რაღაცნაირად ეგეთი ამბავია. რამდენი ხანია რაც ფეხბურთს თამაშობ? 7 წელია რაც ფეხბურთს თამაშობ. 7 წელია, ხო? ისე საუკეთესო ქალ ფეხბურთელს ახლა როდესაც აი გაჯილდოვებენ. ოქროს ბუცს აძლევენ თუ ოქროს მაღალ ქუსლიანს?
Da, cine au inaie, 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 cine au Şenit zmat rezi Danielia. Şi udmet slândelta, şi udmet slândelepi sau Da, mă gândesc. Ibaton. Tbilisi Saperburto Club Kvartal Shitamasho. Tkvensko gonebo, ho? Goni. Khoda is kvartal shi ertkhl tamashob, tu sul tamashob tam kvartal shi, anu. Kvartal shi shvicher, ibaton. Dalia kar. Miwedit ekha kalta nakrebis qvelaze gamotsdil Pegburteltan, es aris Nino Pasikashvili. Nino, mogesalmebit. Ise tavidanve geqoboda, svata shoris rom Pegburteli gamokhvidodi. Gvari. Gvari. Pasikashvili, anu pasi ra. Pasi, kho da ragatsa egeti ambo. Nino, ce როგორც ვიცი, ბევრ კლუბში გითამაშია. Დიახ. ხო? ასაკიდან გამომდინარე. ხო და, ანუ საზღვარ გარეთაც მათ შორის და საქართველოში, ხო? Როგორ ფიქრობ, ქალი ფეხბურთელისთვის რა უფრო მთავარია, კარგ გუნდში მოხვედრა თუ კარგ ოჯახში მოხვედრა? Ჩემთვის კარგ გუნდში მოხვედრა. Კარგ გუნდში მოხვედრა, ხო? Და აი რა, სა მაგალითად, რამდენი გუნდი გაქვს გამოცვლილი? Გონი 7. 7? ან 8. Aha, 7 an 8. Va, asta interesuă da sakar da ramdeni sakartvelosi to sazvargaret, rogor ari statistika? Sakartvelosi aris 4. Me 4 ari kvartali. Me 4 ari kvartali. Da bolomde darzunebulo ra ise ikneba. Bolomde ikneba kvartalshi. Ki batono, zalyan kargi. Tu gitqvams aseti fraza rodesme, ro ai pasits gavakete, datsvashit chamovedi da mekhals agar gaval uke agar shemizlia. Va, eseti ai eseti ram. Ikneboda albat shvedes ro metamashobodi. Shvedes? Aha. Qolaze rtuli metoke, qolaze rtuli metoke romeli shekvedeiat ise ai ra. Daniya shvedeti. Daniya shvedeti, kho? Da qolaze eseti martivat vistan vistan gailaghet. Somkheti Emiratebi martivat ugebt kholme. Martivat ugebt kholme, kho? Ki ma sul magat vetamash. Mandro shvedzakhit gul shematkvels ro movidnebi. Sva Daniyastan da shvedetan ar uzakhit kholme, kho? Ar gvinda, mara. Ki baton. Me darzunebulo ro magatats male damamartsavt. Da, tamashis shemdeg tu ambogt kholme, nino ai ro gogoneba rat shegvezlo qvelaperi gavaketet, ai eset frazas. Bichebma itsian kholme, an tsagebis shemtkhovashi ambobmen kholme rat shegvezlo gavaketet da gogonebis. Ar makhsendeba svatashoris. Eget ai ra ari kholme ziritadat ai rats qvelas iset. Gogoema qvelaperi davdet. Gogoema qvelaperi davdet, ki baton. Arazos gitkvams. Arazdos gitkvam. Qvelaze utsnauri ris gamo migiqia qviteli barati. Ძირითადად ყვითელ ბარს თუ ვიღებ საჩთან კომუნიკაციის გამო. კომუნიკაცია. რასეუბნები ასე თქვიუს და თფილს რომ ყვითელ ბარას გაძლევს ხოლმე და გაფრთხილებს. არ ვიცი რა როგორც ჩანს მე მგონი სულ პრეტენზიები მაქვს და ხო. Ну იმ დროს ეხა მესმის ხოლმე რაღაც ემოციურად მეშები ხოლმე. Და ისე წითელი ბარათი თუ გაქვთ მიღებული რომელიმეს? მე. შენ? რაკენი ამნაირი კაც? ბურთით საჯარიმოს გარეთ აღმოჩნდი. აა ბურთით საჯარიმოს გარეთ აღმოჩნდი. აა რა იყოთ ახლა? Vigatsam chaitsina. Ar qopris gabuniebs ariali kholme da ragatsa galdivat ra problema ekhla ver gavid. Svatashoris ekhla ak erti iseti adamiani emosuli. Amas sul tsitel barats unda vazlevde, magram azri ara aqs, ratsa unda tsiteli barati lurji, mtsvani, ravi, ratsa no main chemodis kholme ra da chemovides tkentan kho tu ar iknebit tsina avdegi ra. Kargi? Chemovid. Bobzandi, chemodi. O, kho, kho, kho. Amoranezi. Kho. Costa Gurta Ihev Saha Bolos. O, mei, vii, ții la tu, la tari, eu stau așa. Poate să ne vedem, hize ze gare marbida, nasuam ze gare țari, ci mi geaba să ia asta. Asta, de uite, tot. Am avut gine ca și ne am și gata, suha gwit hari. Am atim, sutuneli war, me, am bloșebit sutuneli war. Cada vrei să guși, da, gata, ita mașe, pe burt. Am, gada, ato, da, imas, ima, cuslit mi ato, da, imas, mere, ica de erti, bagdatelia, tot da, pe burt, elisga burt, da, ke ita res burti. E ke des, scoas gare mza de mier, mem gotu, asta, mi ar mista lebi, am asta. Ogwebo, me war tu eri sa pe burt, o nagre mi zahali, mi sutneli, me șeile, bat, tu e final, ci vergagi cu anot, mana, ai o jaxi, gagi cu asta, boga cu asta.
გოგონებს რა სეტყოდი ახლა როგორც ახალი მწერლები მომისმინეთ ბავშვობა საწყენად არ გეუნებით იმ დღეს ორი თვეს რო ვაგებდით ხო იცი კი როგორ მორჩა მაგ თამაში მეორე ტაიმზე გევიქეცი მე თავდების ხელშეკრულებაზე მქონდა ხელი მოსაწერი და რო არ მისულიყავი ბანკში არ შეიძლება ხომ მევიგეთ მაგ თამაში კი ბატონო დიდი საყვედური გოგუებო თქვენ ამ ხელა ხალხი შემოვარდა შიშველი კაი ნადგამი მანდილოსანი სტადიონს ხო და ის ის მარტვილელი ყვირის დაუძახამ საჭს შემოვარდა შიშველი ქალიო შიშველი ქალი თუ არ შვილო გასაყვანი მე იქ რას ვაკეთო ა როგორია ქალთან აკრების მწუხრე ხარჯიანი ბიჭო ხა მაკიაჟი პუდრი პომადა რა იყო შეკა მე ვიყავი ვაშტაგუნდი მებარა ხო ერთხელ არ მოუთხოვია პომადა ნავალოსკი ჩემპიონს ისე გადიოდა სტადიონზე მე ვიცხე მე ბაღდაჩი ჩოუდეკი ქალთან ფეხბურთს სათავეში მერე არ არის თაობა არ მოდის კალთაფეხბურთში იმ დღეს თამაში ხოდა ბაღდაჩი მამიდაჩემ შევთხებით რო არ ჩამევლო კუთხურს ვერაწოდებდა ვერავი ერი არ გინდა თვილო ვინ გასავლა დეგი არ გვაქვს ახლა ჩვენ მაკელა ფინანსური მდგომარეობა გავლიე და საწეიტე ფორმა გავაჩუქეო გაბუნია მიზანს იმან იგი ბუცი გავაჩუქეო ამან ფორმაო ვაშტანაგრები რომ ყავდა კაები შემევიდოდე გასახდეში ზოგს ტელეფონი მოქონდა ზოგს ლეპტოპი ზოგს ბუცი რო არიგებ შემოქონდა აბა რა მომისმინე ანუ უცხოური გუნდი თუ გაგიწვრთნია საინტერესოა კი ბრაზილიის გუნდმა დამიძახა მაგრამ რომელმა ბრაზილიის ნაკრებმა დამიძახა ქალთა ნაკრებმა მაგრამ შემაცოლმა არ გამიშვა ხო შვედეთის ნაკრებშიც უნდოდა ჩემი მიწვევა მაგრამ მე გამომაგდეს დისკვალიფიკაცია მომცეს გასახდელი ამერია სპეციალურად სამჯერ ხო და სტატაშორის ჯაბოვიჩის ხორება ბავშვებო თქვენ ახლა ბავშვები ხართ ყოველთვის გავდა ქალთა ფეხბურთს ვიტორ 22 მანდილოსანი სულ დაძდევს ჯაბოვიჩს აა კი ბატონო რაიმე თამაშს თუ გამოარჩევდი გადავფრინდით აქედან ესპანეთში ხა დრო არეულია ეგ და ღამის 12 საათზე მოგვიწია ბარსელონასთან თამაში. ღამის 12-ია პროჟექტორები ატებული ერთი აბავე. იქედა რაული გამევიდა მორი ამოვიჯა რაღაცა და შევღებით და 12-ზე დაიწყო თამაში და ეს დაგვარიხა შე პასიკაშვილი. გარბის შეტევაში ბიჭო მოხსენი ეგრე პასიკაშვილი. გაბოთშვილო მე ვთქვი. პატიო საგოგოს 12 საათზე შეტევაში რა უნდა. ერთხელ თამაშე, ისე ვითამაშეთ, გაბუ შვილო ხო გახსოვს? რო შიშველი კაცი შემოვარდა სტადიონზე. მე დაიჭირეს ხო ალბათ? რას დამიჭერდნენ, ისე მაგრად დავდგა, გაბუ, მინდა მიჭერა. სხვათაშორის ერთი ბიჭი წავდა მიავათან შეპარებული და ვათამაშებდი, მაგრამ მიმიხვდნენ მე. როგორ მიგიხვდი? რავი 15 წუთი დაამატავ საჯვა და წვერია მოვიდა იმასე. 15 წუთი და გამომიგდეს გარეთ. აი ბატონო. მომისმინე. თავად აი შენ თვითონ როგორი მოთამაშე იყო? 2022 წელს მე და რონალდინიო შეგვადარეს ერთმანეთთან ჩემზე თქოს რომ ჯაბოვიჩი ჯობია რონალდინიოს. ამას უფრო კაი კბილების წყობა აქვს რომ დავაკვირდით. კი, სხვათაშორის ინტერვიუს დაიწერა NTV ფუტბოლს თუ უყურებთ და თუ გიტყულობთ. მან დაიწერა რომ ჯაბოვიჩმა როგორ გავლოგზა ფლეიბოიდან ფლეიოფამდეო. კი ბატონო, მე ფლეიბოიში ვიყავ თავიდან. ოქროსბურთი? ოქროსბურთი? კი ბატონო, პლატინმა გადმომცა და ჯაბოვიჩი არ დაждდე თუ არა დაგვერცხდება მასალი. ხო. სად გითამაშია ახლა ისიც გითხარი? იან კოლერის დროს ვითამაშა დორტმუნდის ბორუსიაში. ვა. ვიტორო ჯარიდან ტოვებდა მაშინ დორტმუნდის ბორუსია აქ პერიოდში. სად ვითამაშია კი არა ბრაზილიაში დღესაც განში საგანია. ზიკო უფრო მაგარი ყო თუ ჭიკოო? აა. გეიყო აზრი. სამომავლო ტრანსფერებზეც გითხარი ერთი ორი? კი, ახავ ყიდულობ ერთი მოვა ჩვენთან ცოტა ისეთი ფეხბურთელი უნდა ვიყიდო მზია დობორჯინიძე. პოზიციით რა არის? პოზიცია დეიდაჩემი. ხო. წინწაწეული დეიდაჩემი. წინწაწეული დეიდაჩემია. სხვათაშორის ხო. ხო. სხვათაშორის ფედერაციამ გამომიყვა ხა ბავშვო მე ფული რამაკ დასამალი თქვენთან, მაგრამ რაღაცა ჯანდაბად ფორმები უნდა ვეყიდა, რაღაცა ჯანდაბად საბურავებზე აქცია იყო და ვეღარ ვთქვი უარი და ვიყიდე საბურავები. აბა რა მექნა. აი ახლა გასაქცევი ვარ მე აგერ ვიქნები მე დიდუბეში. მომისმინე ცოტა ისეთი კაჩერე გაი ნაჩკაკუნე. ხო, რაღაცა დელიკატური იგი მაქვს კითხვა თქვენთან. აა საჯმარო იმ დღეს 20-თეთრიანი ააგდო, ხო იცით? საჯ შეგორდა ხუ არ გახსოვთ ამ ფაქტორი. მეძე გოგო ვერ მივაგერი ვერსა. აბა, კარგად გაბი, კარგად, კარგად. ხო, წელი გევისწორო. კარგად მიგა. მოდი ვიდეო. მოდი ვიდეო. აა, აა, აა. მაგარი ვარ, აბა, აბა.
გადარჩენილი ვართ რომ ეს არ არის მართლა წვრთნელი ხო? თორე გაცილებით ნაკლები წარმატება იქნებოდა ვიდრე ეს, მაგრამ ეს ისეთი წვრთნელი ეს გაუშვათ შვედეთთან ხო? უნდათ თან და იმას მე მარტივად მოუგებთ ხოლმე. რა ვიცი გოგონებო, მადლობა მინდა მე გადაგიხადოთ პირველ რიგში და წარმატებები მინდა გისურვოთ რა. ძალიან ბევრ წარმატებას გისურვებთ და დარწმუნებული ვარ ყველაფერი ისე იქნება როგორც თქვენ გაგიხარდებათ და მე ჩვენ თქვენს გულშემატკივარს. მადლობა დიდი. მაყურებელს შევახსენებ რომ საქართველოს ქალთა ფეხბურთის ნაკრების წევრები ნათია დანელია, თათია გაბუნია და ნინო პასიკაშვილი იყვნენ დღეს ჩვენი სტუმრები. ჩვენი სტუმრები არიან ადამიანები, რომლებმაც ცეკვით 300 კილომეტრი გაიარეს და ჩვენამდე მოვიდნენ. ბათუმის ენვერ ხაბაძის სახელობის ქართული ნაციონალური ცეკვის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლ ბათუმის დამსახურებული მოღვაწეები, ბატონები შალვა გოგუაძე, ნუგზარ მიქაძე, რამაზ სარჯველაძე, გელა კაჭარავა, მერაბ დოლიძე, ედიშერ მჟავია და მათი ხელმძღვანელი აჭარის კულტურის ცენტრის დირექტორი ირაკლი შაფათავა. აპლოდისმენტებით შევიდეთ. გესალმებით ბატონები. მოგესალმებით. ესე იგი შეძლებს და გვარად რაღაც შევეცადეთ რომ ყველასთვის გვემასპინძლა და მე მგონი გამოგვივიდა ხო ახლა პროგრამა. როგორ ბრძანდებით? როგორ იმგზავრეთ? როგორ ესე იგი ხომ არ გაგიჭირდათ ახლა ბათუმიდან თბილისამდე ჩამოსვლა? გზა როგორი იყო? ერთი ამოსუნ თქვით. ერთი ამოსუნ. ერთი ამოსუნ თქვით ხო? კი ბატონო, ცეკვა ცეკვით თუ ცეკვის გარეშე? ცეკვა საკვაპირებთ. ცეკვა საკვაპირებთ, ანუ ცეკვის გარეშე. კი ბატონო, ძალიან კარგი. ეხა მომიყევით ისე ზოგადად, როგორ ბრძანდებით, როგორ მიდის საქმეები, რა ხდება? ვემზადებით ცხელი სეზონისთვის. კი ბატონო. საახალწლო ღონისძიებები მასშტაბური გამოგვივიდა და ვფიქრობ, რომ ძალიან დადებითი მუხტი იყო. კი ბატონო. ჩვენ ბრძანდებოდით აჭარაში სტუმრად და ყოველთვის გელოდებით და გვიხარია ყოველთვის. ჩვენც ასევე. ვემზადებით ცხელი სეზონისთვის, ვფიქრობ, რომ წელს განსაკუთრებული სეზონი იქნება. და ძალიან ბევრ ვიზიტორს ველოდებით. ვამზადებ სხვადასხვა საკონცერტო პროგრამებს, სადაც ექსკლუზიურად გავაჟღერებ თქვენ ეთერში, სადაც შესაძლებელია რამოდენიმე კონცერტზე იხილონ ჩვენმა მაყურებელმა იხილოს ბათუმელი მგლების ახალი ინტერპრეტაციები. დიდებული ამბავია. კარგია. კარგი ძალიან. რადგან ახლა აი ამ თემას შევეხეთ, რა თქმა უნდა, ბათუმელ მგლებს. რამდენი ცხარი ყოფნით ბათუმელ მგლებს? გააჩნია რესტორანს. რესტორანს გააჩნია, ხო? ანუ წყვილის ზომას არა, ხო? ეს დაგვიფრთხა ისე, ავტობუსში რო ავდიან, გლები ამოდიან. ხო, ანუ ხოლო წყვილები არა, ესე იგი. მარტო გაწონება. კი ბატონო. ბათუმელი მგლები, წარმოშობით სადაური მგლები ხართ, ახლა ეს მითხარით მე თქვენ. ბათუმელები, ყველა ბათუმელები ვართ. მეოთხე, მეხუთე თაობის ბათუმელები ვართ, რა. ბატონო ირაკლი, ბიზნესის მართვა გაქვთ დამთავრებული, ხო? და რა მაინტერესებს, იცით, აი ბიზნესის მართვა უფრო მარტივია. თუ ზოგადად აი ბათუმელი მოცეკვავე მგლების მაგალითად აი ესე რო ვიკითხეთ. მგლები თავისით მართავს და ვიცით მართავენ, მაგრამ ზოგადად ბათუ მოცეკვავეების თუ ბიზნესის მოცეკვავეებთან ჩემთვის ძალიან კომფორტულია მუშაობა. ესე ბიზნეს მართვა უფრო მარტული ყოფილა. ბიზნეს მართვა მარტულია. ბატონებო, დინამო ბათუმის ფანები ბრძანდებით. ხომ არის? ეგეთი ამბავი. დარწმუნებული ვარ, ისინი ბათუმელი მგლების ფანები არიან, ხო? დინამო ბათუმის ფეხბურთელები. ეხლა ეს ცეკვა რაც ნახეთ, ძალიან სწრაფად მოძრაობს სცენაზე. ხო და ხომ არ დაურეკავთ ბათუმის დინამოდან რომ დაგვემატოთ იქნებო, ანუ რაღაცნაირად ხომ არ ყოფილა შემოთავაზება? მაგას ჩვენი დამატება უფრო ჭირდება. ხო და მაგითო ამბობი ბატონო. ფანტაშორის თია, ფანტაშორის გიზო სარჯველაძე კარში იდგა, მეგარე იყო უნივერსიტეტის ნაკრებში. ბათუმის. ფეხი მოტყდა და მერე მოვიდა ცეკვაში. აბა ჭკვიანი ვინ მოვა? კი ბატონოს, მე მეკარე ვიცი ბატონი ასლან ბალაძე, არაჩეულებრივი ბატონის ლეგენდარული ბატონელი. თანაგულს მოვიკითხავთ დიდი სიყვარულით ბატონის. ასევე დარწმუნებული ვარ ამ თქვენს მრავალწლიან შრომას, აი მეგობრობას, რომელიც დღეს არის, ახლავს თან ისტორიები, ხო? არა მარტო ცეკვით შემოიფარგლებათ, დარწმუნებული ვარ და ხომ არ გაიხსენებთ რა იმეს? პატა სულ პატარა ისტორიას მოყვები ნუგზარის შემთხვევა მაგი, მაგრამ რატომღაც მითხრა რომ შემთხვევა.
Stambulში გვართ. Tia. Antiguris droindel imashi gvak. Teatronshi ra koncert. Tia. Da gavdivart Cina Samzadis ra. Patonienveri khemzvanelobs akhla shenikidan shenakidan parda ara kho antiguri esa kho. Da amfiteatri. Amfiteatri. Senaze titkmis senaze didi ortoniani kva ra didi. Aha. ისევე დგას ალბათ მიწისძვრა მოხდა თუ რაღაცა დაეცა და იმის მერე დგას საუკუნეებით. Ну გზარეთ ერთი კიდე ჩვენი ძველი მსახიობი ბეგი ხუხონაიშვილი იყო ასეთი. და გიზო სარჯველაძე ჩვენი ძმა იმიტაციას აკეთებენ, ვითომ აჩოჩებენ ამქოს და ენვერი რა შობით არ დამხუპოთ არ გააჩოჩოთ მაგ თითქოს მინდა აჩოჩოს ორტონია ორტონია ასეთი რაღაცაა არ დამხუპოთ კი ბატონო შენიერი კარგია ბატონო გიორგი კლიპთან დაკავშირებით მინდა კიდე ხაზგასმით თქვა რომ ჩვენ კულტურის ცენტრი ვიმყოფებით მუნიციპალიტეტის ბათუმის მერიის დოტაციაზე ასევე ჩვენთან არის არაჩვეულებრივი თეატრი მოგეხსენებათ ბათუმის შემოსასწავლელი მუსიკალური ცენტრი რომელიც განათლების კულტურისა და სპორტის არაჩვეულებრივი დოტაციაზე ეს კლიპი და არაერთი ერთობლივი პროექტი გაგვიკეთებია ჩვენ და უამრავ პროექტს გავაკეთებთ კიდე აი ამ კლიპის იდეა მუსიკალური ცენტრიდან წამოვიდა ამ შემთხვევაში და ვისარგებლებ შემთხვევაში და მადლობას გადავხდი მუსიკალური ცენტრის ხელმძღვანელობას და კულტურის სამინისტროს ქალბატონ მაიას ასევე მინდა ბატონ არჩილს გადაუხადო მადლობა იმიტომ რომ ყველა ეს ჯანსაღი ინიციატივა მაქსიმალურად ხარდაჭერილი არის მათი მხრიდან ძალიან მნიშვნელოვანია ბატონი იცით თქვენ რომ ხელოვნების ქალაქის სტატუსი მივიღეთ და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ კიდე ძალიან ბევრი სიახლე შემოგთავაზოთ ძალიან კარგი ველით მადლობა ნამდვილად ეგ უნდა ითქვას სახელოვნებო საქმიანობას ვინც უდგას ხარში ეს არის ძალიან დასაფასებელი ესეთი ადამიანები მნიშვნელოვანია კი ბატონო ხელოვანისთვის ბეხა, ну, მადლობა მინდა პირველ რიგში გადაგიხატოთ თქვენ, რა თქმა უნდა, ჩამობრძანებისთვის, მე მობრძანებისთვის, მაგრამ აქედან ისე ვერ გაგიშვებთ. Რომ არ გთხოვოთ სიმღერა არ. ცეკვა. ის ცეკვა, რომელიც იხილა ჩვენ ამ მოელიც არ გთხოვოთ. ბატონო, გლემს არ გამოგვივა. მოელიც არ გთხოვოთ. არა, ხურ რას ლაპარაკობთ, გასო, არა, როგორ ვიკადრებ მაგას? სამსებ თუ არის, თუ არის, შეგვიძლია. შეგიძლია, თქო, მაგრამ არ დაგვემთხვა სამსებ თუ არის, არ არის დღეს სამწუხაროდ. ხოლოდ ცეკვით შემოვიფარგლოთ პატარა სცენას, დაგითფობთ აი ჩვენს სცენას და გაახარეთ ჩვენი მაყურებელი და ჩვენც მათ შორის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. ხოლოდ დღეს ჩვენს გადაცემაში სტუმრად იყვნენ ბათუმელი მგლები აპლოდისმენტები.